Lermontov is Ashvid Nomershim, Tsovrablebi, Dahmarebas, Itchoven, Adgilobrebis, Mraval, Ritzhoven, Problemas, Kidever, Tishemata, Hutsartuliani Corpus, Sardapidait Bora. Visekisreba Basuhism Gebloba, Adgilobrebi, Ahali Corpus, Shenebis, Paralluba, Zemutitaben, Amkarmebas, Miriat, Argamuritz House, Shenebeli Company, Basuhism Gebloba, Sakutar Tavziari Reps. Usiamono Suni, მომრავლებული მღრანელები და ქვეწარმავლები. Lermontovis ქუჩაზე Ashvid Nomershim მდებარე კორპუსში მცხოვრებლებისთვის ძველი პრობლემებია. Თუმცა ჩამონათვალს კიდევ ერთი შეემატა. ხუთსართულიანი კორპუსის სარდაფი წყლით გაივსო. Მოსახლეობამ საკუთარი ძალებით და სახსრებით სარდაფები ერთხელ უკვე დაასუფთავა. Ამჯერად პრობლემის გამწვავებას ახალი კორპუსის მშენებლობას უკავშირებენ. Ეს პრობლემა დიდი ხანია იყო, მაგრამ შემდეგ მოვაგვარეთ ეს პრობლემა მეზობლების დახმარებით თუ ჩვენი ძალებით. ყველანაირად მოგვარებული იყო უბრალოდ იყო გამოსაწმენდი. ველოდებოდით ამინდებს, ესეც დავიწყეთ. Ერთი აიმის მშენებლობის შემდეგ უცებ ერთ საათში წყალი გაივსო. მშენებლობა მიდის და მშენებლობაში საძირკველი ჩაღრალო დაიწყენ და დაწოლა მიიღო წყალმა, ჩვენ ეს წყალი შემოგვივარდა შიგნით, მასში, პადვალში. Ხოდა ძალიან ცუდი მდგომარეობა. Ადგილობრივებმა მშენებარე კომპანიასთან დავა ვერ მოაგვარეს. მათი თქმით, კომპანია ბაკურის წარმომადგენლები მომხდარზე პასუხისმგებლობას არ იღებს. ვიყავით მისულები, თხოვეთ, რომ თქვენიდან არის ეს წყალი. Არაუ ჩვენიდანო, კარგი, მაშინ მიმართავთ მერიას. მერიასთანაც მიმართეთ, არავით არის ყურადღება არ გამოიჩინეთ. Მოდის მერია, ვიკეთებს ფანტანს, ფანტანი ჩვენ აგვჭირდება, ჯერ გაგვიკეთოს პირველ რიგში, რაცაა გასაკეთებელი. Lermontovis ქუჩაზე Ashvid ნომერში ახალსაცხოვრებელ სახლს სამშენებლო კომპანია ბაკური აშენებს. კომპანიის წარმომადგენელი სამუშაოებისას მიწისქვეშა კომუნიკაციების დაზიანებას გამორიცხავს. Რამაზ ბაიაძე ამტკიცებს, რომ კომპანიამ მშენებლობის დაწყებამდე ყველა რისკი გათვალა. ჩვენ დავიწყეთ სამუშაოების ჩატარება მიწის სამუშაოებისა გეოლოგიური დასკვნების საფუძველზე. რისკები გათვალისწინებული იყო იმდაგვარად, რომ ჩვენ ესე იგი წლის დინება რომ მოდიოდა ამოქონდა წლის მასა და სანიაღრი არხის მშვებით გადაედინებოდა ესე იგი არხში და გადიოდა. მოსახლეობამ პრობლემების შესახებ არაერთხელ აცნობა მერიასაც. თვითმართველი ქალაქის ხელმძღვანელობა არ გამორიცხავს, რომ შესაძლოა შექმნილი პრობლემა მართლაც მშენებლობას უკავშირდებოდეს. ამირან ოქროპირიძის განცხადებით, ტერიტორიას მალე სპეციალისტები შეისწავლიან და პრობლემის წარმომავლობაც გაირკვევა. უახლოეს დღეებში შესაძლებელი იქნება იქ სპეციალისტების გაგზავნა და გამოკვლევა, თუ რა მიზეზების გამოხდება ამ სარდაფის დატბორვა. გამორიცხვით, არაფერის გამორიცხვა არ შეიძლება, შესაძლებელიც არის ეს ასეც იყოს, მაგრამ შესაძლებელი არის, რომ უბრალოდ გრუნტის წყლებიც იყოს. მუნიციპალიტეტის წარმომადგენლები პრობლემის დროულად გადაჭრის პირობას დებენ, თუმცა ამ ეტაპზე უცნობია რა თანხით და რა ვადებში დაიწყება სამუშაოები.